საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს ლოგისტიკური სექტორიდან კომპანია Kairos Logistics შეუერთდა, რომელიც როგორც ქართულ, ასევე გლობალურ ბაზარზე 10 წელია სახმელეთო საკონტეინერო და სარკინიგზო გადაზიდვების მიმართულებით ოპერირებს. Kairos Logistics 6 სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, უკრაინაში, ყაზახეთში, აზერბაიჯანში, თურქეთსა და ბელორუსშია წარმოდგენილი და საკუთარ ავტოპარკსა და სასაწყობე ობიექტებს ფლობს ფლოტში, რაც ხადია ხელს უწყობს რეგიონულ ინტეგრაციას საზღვრების მიღმა პროდუქციის შეუფერხებელი ნაკადის ზრდას და მთელი მიწოდების ჯაჭვის პროცესის ოპტიმიზაციას. Აი როგორ მოხდება და რა გეგმით არის ბიზნეს ასოციაციაში Kairos Logistics-ის თანამშრომლობა და პარტნიორობა, ამაზე უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ლევან ვეფხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და მიხეილ ნამადოვი, Kairos Logistics-ის გენერალური დირექტორი და დამფუძნებელი შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. ამ მიმართულებაზე ბიზნეს ასოციაციაში სხვა კომპანიები, შესაბამისი კომიტეტიც მუშაობს. რა შენამატი არის თქვენი გადმოსახედიდან Kairos Logistics-ის წევრებს? ჩვენთვის განსაკუთრებული პატივია Kairos Logistics-ის ხილო ასოციაციის წევრებს შორის თავისი ისტორიით, გამოცდილებით, ცოდნით, იმიტომ რომ ჩვენთვის თავი არ მარტო ის არის გეიჯის გარე ასელოდება Kairos Logistics-ი, არამედ ის არის რას კონტრიბუცია შემოიტანს აი ერთიან სამუშაო პროცესში, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ამ მიმართულებით, რომ მიგვაჩნია, რომ ისეთი კომპანიები, როგორც არის Kairos Logistics, სწორედ მათ აქვს გამოცდილება, ცოდნა, უნარი, რომ კონკრეტულ გადაწყვეტილებების მიღების დროს რეკომენდაციებით მივიდეთ ერთად და შესაბამისად იყოს ძალიან კონკრეტული შედეგი. ეს კონკრეტული შედეგი, ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე საჯარო მოხელეებს მიღება კონკრეტულ საკითხებზე საუბარი, სწორედ იმიტომ რომ შეიძლება მათ არ ქონდეთ ის კომპეტენცია, რომელიც შეიძლება დღეს კერძო სექტორშია თავმოყრილი. არავის არ ვაკრინებთ, არავის აროგანტულად ზემოდან არ უყურებთ, მაგრამ მხოლოდ ფაქტს უსვამთ ხაზს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოფილი რეგულაცია შემოდის და მადლობას გვიხდის ხოლმე კონკრეტული უწყების ხელმძღვანელი, რომ რა კარგია, რომ შეხვდით, ვისაუბრეთ, წავედით, იმიტომ რომ აი გავიგეთ ახლა რაღაც სხვა რაღაცებიც დავინახეთ და სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საერთო ასე ვთქვათ ბიზნეს ოჯახისთვის. აი ეს შეიძლება მიმართულება, ლევან, რომელიც ასოციაციაში აქამდე არსებობდა და მიგაჩნიათ, რომ Kairos Logistics-ი იქნება განსაკუთრებული დანამატი. რას გულისხმობს და რა პრიორიტეტები აქამდე უკვე განსაზღვრული BAG-ში? ფაქტიურად კომიტეტის შექმნა და Kairos Logistics-ის ჩვენს რიგებში ხილვა დაახლოებით დროში ერთდროულად ხდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამ მიმართულებით სერიოზულად ვიწყებთ მუშაობას. ჩვენ ქონა კომიტეტის ხდება, სადაც ძირითადი აქცენტები გაკეთდა იმ სავარაუდო პრობლემატიკაზე, რომელსაც ჩვენ უკვე გავაგრძელებთ და შევეცდებით ძალიან კონკრეტული ადრესატის მიხედვით კონდეს აქტიური კომუნიკაცია. სვაშორის ახლა სტამბულიდან ჩამოვედი, სადაც მესამე, სადაც შუადერეფანზე იყო სწორედ საუბარი უკვე რეგიონალურ ჭრილში, იმიტომ რომ აქაც ძალიან ბევრი პრობლემაა, რომ რატო ვიყავით ჩვენ ახლა ბუნებრივია შუადერეფანი, ეს არის სამთავრობო შორისი საკითხები, პრობლემები, რომელიც მათ უნდა გადაწყვიტონ, მაგრამ ძალიან სწორი იყო ესი დისციპლინიდან დასმული, რა არის კერძო სექტორის პოზიცია და ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ იმ შეხვედრიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ მქონდა ასოციაციაში, ის მოსაზრებები იყო ჩამოყალიბებული, რომელიც ჩვენ მივიტანეთ და მე ვფიქრობ, ძალიან სწორი კონტრიბუცია გავაკეთეთ, იმიტომ რომ კერძო სექტორის მოსაზრებები მოსმენა რეგიონალურ დონეზე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ ძირითადი მოთამაშეების, რომლებიც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს იღებენ. მიშა, აქტიურობა და ამ შემთხვევაში აქტიურობაში არ გულისხმობ Kairos Logistics-ის გენერალურ დირექტორს და მმართველ პარტნიორს და მის საჯარო აქტიურობას. ეს ამის პრივილეგია ბიზნეს მედიას და მიხეილ ნამადოვს და მთელ Kairos Logistics-ის გუნდს აქვს და ეს გაგრძელდება მომავალში თქვენი გამორჩეული ექსპერტიზის და მოსაზრებების გათვალისწინებით ინდუსტრიაში. მეორე მხრივ ფაქტია, რომ დაინახეთ ის მნიშვნელოვანი და ის გამორჩეული, რამაც წარმატებული კომპანია მიიყვანა ბიზნეს ასოციაციის რიგებში და აი ამ გუნდში, აი ამ ოჯახში, საქმიან ოჯახში. რა არის ეს ყველაფერი, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება კომპანიის პარტნიორებთან ერთად და რატომ ერთიანდებით ბიზნეს ასოციაციაში? პირველ რიგში მადლობა ლევანს, რომ მიგვიღეთ და მთელ გუნდს ეს უფრო მეტად გვზდის პასუხისგებლობით საზოგადოების მიმართ და ჩვენი პარტნიორების მიმართ. პირველი იყო ალბათ ბიზნეს ასოციაციის აქტიურობა ჩვენი დარგის მიმართულებით და კომიტეტის შექმნა და დღესდღეობით წლიდან წლამდე ხედავთ, რომ ჩვენი ინდუსტრია მთლიანად ეკონომიკაში მნიშვნელოვანი ხდება, Aramxolot Sakartvelos aseve regionistvis da ჩვენი ეს კარგი პლატფორმა არის, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ ჩვენი ხმა, არამხოლოდ მთავრობას, ასევე ჩვენ პარტნიორებს და ასოციაციის წევრებსა თუ პოტენციურ ესე ვთქვათ ინვესტორებს, ვისაც საქართველოში მოუნდებათ ინვესტიციების განხორციელება და ასევე დავიწყოთ ერთობლივი მუშაობა, გარდა იმისა, რასაც გრძელვადიან პერსპექტივაში მთავრობას ლოგისტიკასთან და ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით გეგმებს, შესაძლებელია ბიზნესის გაერთიანების კუთხით შევქმნათ ახალი შესაძლებლობები და ახალი მოცულობები, იქნება ეს ლოგისტიკური ცენტრები, გადაიარაღების საშუალებები, სიტუაციის დიგიტალიზაცია დარგის და ასე შემდეგ. Ჩვენი ეკონომიკა პატარა არის, საკმაოდ ფრაგმენტულები ვართ ნებისმიერ დარგში, ერთეულები შეგვიძლია ჩამოთვალოთ, სადაც რაღაც მასაზე ვართ გასულები და ვთქვათ, რომ იქში ვართ, თუმცა დანარჩენი მიმართულებით ძალაერთობაში ზუსტად აი ამას ესადაგება და ბიზნეს ასოციაციამ მგონი ამ როლს შეასრულებს. Რა როლი აქვს ბოლო წელიწადნახევარში განსაკუთრებულად წამოწეულ თემას ძიმე გარემოებებიდან გამომდინარე, მაგრამ შუა დერეფნის ფაქტორის გააქტიურებას და თემაზე, რომელზეც პირადად თქვენ ყველაზე ხშირად გიწევთ. Საზოგადოების წინაშე წარსდგომა თქვენი ექსპერტიზით, რომელიც ეხება ერთის მხრივ შუა დერეფნის აქტუალიზაციას და მეორეს მხრივ მომავალში მის მდგრად განვითარებას, რადგან შესაძლოა გარემოებები შეიცვალოს და იმედია მალე წარმატებულად შეიცვლება, გულისხმობ გეოპოლიტიკურ ვითარებას, მაგრამ შუა დერეფანმა ბევრი სხვადასხვა მიზეზით უნდა დაამტკიცოს თავისი კონკურენტუნარიანობა და ამას ეძღვნებოდა ლევან ვეფხვაძის ვიზიტიც სტამბულში. Თქვენი ჩართულობა ამ თემაში? Ჩვენი ჩართულობა დაწყების დღიდან დაიწყო, ვინაიდან მივხვდით, რომ ჩვენ პარტნიორებს უნდა შევთავაზოთ ალტერნატივები და გაჩერება იყო უპირობოდ არა. Ამიტომაც პირველივე დღიდან დავიწყეთ ამ მიმართულების განვითარება. დღესდღეობით, რასაც ვხედავთ, ეს არის მაინც უფრო ინფრასტრუქტურასთან და ტექნიკასთან დაკავშირებული პრობლემები და აქტიურად ვახორციელებთ ამ მიმართულებით ინვესტიციებს. Წლის ბოლოს დაგპატიჟებთ თბილისის ლოგისტიკური ცენტრის გახსნაზე, რომელიც A-კლასის საწყობი იქნება, თერმორეჟიმით პირველი თბილისში ესეთი სტილის საწყობი იქნება. Ჯამში მოცულობა რამდენი არის? 12000 € პალეტამდე ვტევთ, ეს პირველი ფაზა, ჯამში სამი ფაზა გვექნება და 40000-ზე გავალთ, ეს იქნება რეგიონალური დონის ლოგისტიკური ცენტრი. Გარდა ამისა, ჩვენი პლატფორმა, დიგიტალ პლატფორმა, რომელიც არის ერთგვარი Uber-ი ლოგისტიკაში ტრანსფერში, შემდეგი წლიდან კიდევ უფრო დიდი სიახლეებით შევა ბაზარზე და ამით როგორც დამკვეთებს, ასევე გადამზიდავებს მისცემს საკმაოდ კარგ პლაცდამს იმისთვის, რომ ეფექტურად გამოიყენონ თავისი შესაძლებლობები და კლიენტებს გაუმარტივოთ, ესე ვთქვათ, მათი ბიზნეს ოპერაციები და შემდეგი იქნება თავისთავად უკვე რეგიონალურ დონეზე აქტივობა, რომ ჩვენ მაქსიმალურად ჩვენი ხმა მივაწოდოთ და მივხედავთ იმისა, რომ პატარა ზომის ვართ, პატარა ქვეყანა ვართ, მაინც ჩვენი მნიშვნელობა ვაჩვენოთ, იმიტომ დღესდღეობით ჩვენ გარეშე ფაქტიურად გასასვლელი შავ ზღვაზე, შუა აზიას და სამხრეთ კავკასიას არ აქვს. Georgi, arcemele am context și gușii nelgadați cu trebuie să argăm o echmaură, ce înconă când schadeva. Hedautro, snabigi, mepicroprom, ai logisticuri, transportis cuțit, dar gadați cu trebuie venim să stecem mici câte am virebole. Hedaut nici n-am simas rușua de repanșeuro ca ușiri partea udeba, da es sucoe schva ganzomile bași gada caus ișezle vlovi romeli ce înconă la sușteba. როგორც ევროპასთან პირდაპირ ვარჯიშობის საინვესტიციო კუთხით დასშევდეთ, ასევე აი ამ დერეფანში ახალი თურთების მოზიდვის და აი ამ შეეძლებლობების, ასე ვთქვათ, გაფართოების, ამიტომაც ცხადია, რომ ეს გადაწყვეტილება არის ისტორიული, რომელიც მე ვფიქრობ, რომ როგორ გითხრათ, ძალიან ბევრი ქართველის ოცნება იყო წლების განმავლობაში, თუმცა ჯერ გადაწყვეტილება ხა ფორმალურად არ ყოფილა და ალბათ დეკემბერში ყველანი ერთად აღნიშნავთ ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ თავისთავად ეს უკვე კარგი ნიშანია, რომ ჩვენ დეკემბერში უკვე გვექნება სწორედ ის სტატუსი, რომელსაც ჩვენ მივდივართ, თუმცა ეს სტატუსი თავისთავად რომ დიდ მუშაობას და დიდ პასუხისმგებლობას მოითხოვს ყველასგან ჩვენი რეგიონში, ჩვენი მეზობლების მაგალითი ვაჩვენებს, იმიტომ რომ სტატუსი თავისთავად არაფერს არ ნიშნავს, თუ კი შენ ამ გზაზე აღარ გააგრძელებ მუშაობას და ჩვენ ხედავთ იმასაც, რომ ამ გზაზე მუშაობა, ახალი სტანდარტები, ახალი რეგულაციები იქნება ჩვენთვის, ახალი გამოწვევა იქნება და ჩვენ ამ გამოწვევაზე სამუშაოდ ასევე მზად ვართ, როგორც ბიზნეს ასოციაცია. Წარმატებებს გისურვებთ და გუშინდელ დღესაც გილოცოთ და ამ საინტერესო გზაზე ერთად გველოს იმ წარმატებით, რაც მიზნები გვაქვს ქვეყანას და მთლიანად ბიზნეს საზოგადოებას. Დიდი მადლობა, მადლობა სტუმრისთვის, ლევან ვეფხვაძეს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს და მიხეილ ნამადოვს, კაიროს ლოჯისტიკსის გენერალურ დირექტორს და დამფუძნებელს.